Kutaisi justiziei sahaltan oridegia fotografi Mamuka Kakaoridze sa konstituzio sa samartos gadatskotilebas ertkatsiani akcii ta protesteps. Am gadatskotilebis mihavdit utsxo kveqnis mokalakebs mitsis idvis upleba mienijat. Aghnishuli gadatskotileba zala dakargula 16 dekembridan akhali konstituziis amokmedebis shemdeg gamotskadeba, tumtsa im 6-dian periods, romelis utsxo kveqnis mokalakebs sasoplo sameurneo danishnulebis mitsebis da registrirebis sashualebas azlevs Kakaoridze saptghis shemtsvelat da saganga შოდაც მიიჩნევს. საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას თბილისში მასშტაბური აქციები მოჰყვა, თუმცა ქუთაისში ეს საპროტესტო ტალღა ერთკაციანი აქციით შემოიფარგლება. ეს განაცხადი არსებობს. ხო არ ვიცით, ვინ რამდენ ტერიტორიას იძენს, ჰექტრობით რამდენი არის, აი ეს 10000-ია, 20000-ია, 30000-ია, როგორი მოქმედებს, ვიცით, არც ამის ნუსხა არ აქვს ჩვენ ამის. ესე ასე არ შეიძლება რა. ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილებაა ნამდვილად. ერთკაციანი აქცია. ერთკაციანი აქცია. ხოლმე შემომიერთა არ მეტყვი, ახლა ქაბატონი პედაგოგი იყო მოსული, რომელმაც გუშინ გაიგო და მოვიდა. მე გავუშვიდოთ პრობლემებია. ადამიანი ძალიან რთულ პრობლემებში არის, იმიტომ რომაც ვერ ისწრებს, მაგრამ არის დიდი ფაქტორი არის შიში, ორი კონსტიტუცია ქვეყანას. ერთია რომ სახელმწიფო თავს მოხოვული ეს უაზრო კონსტიტუცია, რომელიც უცხოელებზე ყიდის მიწას და ამის გამო კიდევ ხმას ვერ იღებს ხალხი და მე მგონი ვერ გამოდიან გარეთ. და მეორე არის შიში, შიშის კონსტიტუცია, რომელსაც საზოგადოებას აქვს, თვითონ 27 წელიწადია ამ შიშის კონსტიტუციით მოქმედებენ. და ეს ყველაფერი მე მგონი მიდის სადიცით 27 წლის იმ პროცესები. აი, როდესაც ეროვნული ხელისუფლება იქნა დამხობილი, ახალმა თაობამ არ იცის თუ რა მიზეზი ჰქონდა ამ დამხობას და რა დღემდე მიგვიყვანა ამ პროცესმა. დავამხეთ ეროვნული კანონიერი ხელისუფლება და მივიღეთ შედეგად. არც ევროკავშირში ვართ, არც დასავლეთში ვართ, არც რუსეთთან ვართ. რუსეთს დაკოოპირებული აქვს 22% დაახლოებით ტერიტორიის, რა ძალი წაგვართვეს იმის დაბრუნება შესაძლებელი, მაგრამ რასაც შენინებით გაყიდი, იმას ვეღარ დაიბრუნებ. დღეს პრეზიდენტმა გააკეთა, ქაბატონმა სალამაზურაბეშმა გააკეთა განცხადება, რომ ეს საკითხი არის დროზე მოსაზღვარებელი, მაგრამ ბატონღაც ჯერჯერობით პრეზიდენტს ძალაში არ არის ამ შემთხვევაში, 16-ში შედის და დამთავრდება ეს ვაქხანალია მიწასთან დაკავშირებით, რაც შეეხება გაყიდვას, მაგრამ 16-ამდე რა ვშობით? რატომ ყიდით ამ მიწას?